დავითობის დღესასწაულთან დაკავშირებით გელათის მონასტერში დავით აღმაშენებლის ხატი მოაბრძანეს, რომელიც ხატმწერმა შალვა გერაძემ დაწერა. მისი თქმით, ხატზე წელიწადნახევრის განმავლობაში მუშაობდა და მეცნიერების, კულტურის სფეროს მოღვაწეებისა და მოქალაქეების თანადრომით შესრულდა. სადღესასწაულო წირვა აღავლინა ქუთათელ გაენათელმა მიტროპოლიტმა მეუფე იოანემ. ამ ხატზე ერთი წლის წინახევრის უკან დაიწყე მუშაობა, ძალიან რთული იყო. ბევრ რაღაცასთან იყო დაკავშირებული, დამიდგა მეგობრები გორში, აქ ბატონი თამურშაშიაშვილია, აქ გოჩარი გოჩელაშვილი, რომელიც პირველი ასე ვთქვათ შესაწირი შემოწირა. დავიწყეთ და შევჩერდით რაღაც გარკვეული მომენტის გამო, იმიტომ რაღაცა გართულა მდგომარეობა, მაგრამ აი ამ დღეს ველოდით ყველა. აქ რამდენი ხალხია და კიდე რამდენი გარდგველოდება, ერთ საათზე მეტია ქუჩაში ვდგავართ. ვერ მოვედით, იმიტომ რომ ბევრ ხალხს უნდა ნახო, მაგრამ ამიტომ შეგვიწყო ხელი, მაგრამ დიდი დავითი, მაგის ძალით და მაგის სახელით საქართველო გავწყინება, გაიმარჯვებს და ყველაფერი კარგად იქნება. ეს ხატი ესე იგი ქართველი მეცნიერების და კულტურის მოღვაწეების მხარდაჭერით ჩვენმა დიდმა მეგობარმა ბატონმა შალვამ წარმოგვიდგინა დღეს. უბრალოდ აქ ფაქტი არის ერთი, რომ ის გადაეცემა საქართველოს სახელით. აი მეცნიერები და კულტურის მოღვაწეები ხატს წირავენ საქართველოს სახელით. ამიტომ არიან დღეს აქ ისეთი პიროვნებები, როგორიც არის ბატონი ანზორ ერქომაიშვილი, ბატონი გიგა ბათიაშვილი, ბატონი რეზო ბალანჩივაძე, ცნობილი მეცნიერები, ცნობილი ბატონი არნოლდ გეგეჭკორი და ცნობილი მეცნიერები და მოღვაწეები. ამიტომ ჩამოვიდნენ და ეს არის ძალიან დიდი მოვლენა. მინდა მიულოცო ყველას დავით აღმაშენებლის დღე და მიულოცო ჩვენს დიდ ტაძარს. ეს არის, როგორც იტყვიან, ქართული ბიბლია გელათი და ნუ აი ამიტომ ქართულ ბიბლიას საჩუქრად გადაცემენ ამ დიდ ხატს. ეს ნიშანდობლივია, რომ გელათი მეფე დავითმა დაარსა, როგორც სხვა იგი ათინა და იერუსალიმი, წმენისა და ცოდნის ერთობა, ეკლესიისა და ერის ერთობა. და აი დღეს ხატი მომდოდა ბატონ თემურმა, ეს ყველაფერი გამოხატა და რომ ერი და ვერი ერთად ვართ. არა უბრალოდ ერი და ვერი, არამედ ვიც არის წინამძღოლი ერისა და წინამძღოლი ეკლესიისა.